ეგვინები და მევენახეები რუსთავი ორთან ნიკა გვარამიას განცხადების გასაპროტესტებლად იყვნენ შეკრებილები. გაბუნია შემდეგ ახალმეწარმეებს გვარამიას შეფასებები არ მოეწონათ ეთერში. ისინი გომბორზე შეიკრიბნენ დილი და საკუთარი სათქმელად ტელეკომპანიასთან ჩამოვიდნენ. რა ხდებოდა ადგილზე? სალომე გოგოხია მოგიყვება ამ აქციის დეტალებს უკვე პირდაპირ ეთერში. სალომე, გისმენთ. შეიძლება ითქვას, რომ მათ ვერ შეძლეს მევენახეებმა უშუალოდ ტელეკომპანია რუსთავი ორთან გაეპროტესტებინათ ის განცხადება, რომელიც მათ მოისმინეს ნიკა გვარამიას მეშვეობით, ვინაიდან ადგილზე მათ დახვდათ საპატრულო პოლიციის ეკიპაჟი, რომელიც მობილიზებული იყო და მათ არ მისცეს სამართალდამცველებმა იმის საშუალება კახეთიდან ჩამოსულ მევენახეებს, რომ ისინი უშუალოდ ტელეკომპანიასთან შეკრებილიყვნენ და სწორედ იქ გაეპროტესტებინათ ეს ფაქტი. შესაბამისად, მევენახეებმა თავიანთი პროტესტი დააფიქსირეს იმ ქუჩაზე, სადაც მობილიზებული იყო საპატრულო პოლიციის ეკიპაჟი და განაცხადეს, რომ იმ შემთხვევაში, თუ ნიკა გვარამია ბოდიშს არ მოიხდის, ისინი კვლავ შეიკრიბებიან და შესაბამისად დაახლოებით ერთ საათიანი აქციის შემდგომ აქციის მონაწილეები მშვიდობიანად დაიშალნენ და მევენახეები კახეთისკენ დაუდგნენ გზას. ჩვენ აქ კახეთიდან მაგიტოვართ ჩამოსულები, ჩემო კარგო, ჩვენ არც არეულობა გვინდა. კახეთის ნაირი გემრიელი ხალხი, დამშვიდებული ხალხი, თუ რომელიმე კუთხე გეკულებათ, ჩვენ საერთოდ ყველა გავჩერდებით. მოთმინებასაც თავისი საზღვარი აქვს. იქამდე წავიდა უკვე, რომ ღვინოში ჩაგვიფსეს, ბორჯომში ჩაგვიფსეს. ჩვენ აქ ყველა ვართ მაგიტო ჩამოსულები, ეს საძიზღრები. ესენი მოშორდნენ აქედან. თავარ კრუხ, ანა ხუთი კაცი გადაწოს და იმას შევძენ. მთელი ათი სულ ყველა გადაწოს. ბოლო-ბოლო აი ქალია მოსულ. თავარ კრუხ, შრონის და მუშაობის იმის უფლებას აღარ გვაძლევენ, რომ წნარად ვიმუშაოთ კაცო და ჩვენი პროდუქცია გავყიდოთ. ვიღაცა უნდა მიწნას, რომ ამას შეიძლებაიო. ან სირცხვილი ამას. მინისტრი იყო 1-2 და ხელა ტელეკომპანიის ხელმძღვანელია, რას კადრულო. დინახა ახარ ბოლოს და ბოლოს ხათმების ფერმის გამგეა ეგ ეთახმები ეგრე თავარი კრუხია ეგ ამდენი მოა 20 თელი კახეთი კახეთიდან დაიწება ეს საქმე ქართლი ბორჯომის უყველა ვისაც ამ გავხდები ვისაც დაფსავს ან არაფერი ვაკერდეს აქცია, როგორც უკვე გითხარით, დაახლოებით 1 საათის განმავლობაში გრძელდებოდა, თუმცა მევენახეებმა ვერ შეძლეს საკუთარი პროტესტის დაფიქსირება უშუალოდ ტელეკომპანიის შესასვლელთან. მათ გარკვეული ვადა მისცეს ნიკა გვარამიას იმისათვის, რომ მოიხადოს ბოდიში იმ განცხადებასთან დაკავშირებით, რამაც შეურაცხყო ქართველი მეღვინეები. და იმ შემთხვევაში, თუ ტელეკომპანიის გენერალური დირექტორი არ მოიხდის ბოდიშს, როგორც მევენახეებმა დღეს თქვეს, ისინი უკვე ფართომასშტაბიან აქციას გამართავენ. დიდი მადლობა, სალომე გოგოხია საუბრობდა ამ აქციის დეტალებით.